დღეს იყო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო საუბრები ზოგადად ნატოს ოპერაციებზე ავღანეთში. ავღანეთის წარმომადგენელი ბატონი კარზაი ძალიან საინტერესოდ გამოვიდა, შეაფასა მოვლენები, თუ როგორ ვითარდება საპრეზიდენტო არჩევნებამდე ვითარება ავღანეთში, რაც ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტაბილურობა იყოს შენარჩუნებული. ძალიან შტამბეჭდავი იყო გენერალი დამფორდის გამოსვლა, რომელმაც ალბათ ყველაზე კარგად დაახასიათა ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, რომ ჩვენ ვართ ძმები. აი ამ სიტყვით დაიწყო მან თავისი გამოსვლა და ქართველი სამხედროები არიან ამერიკელი სამხედროების ძმები. ეს ალბათ მართლაც ასახავს იმ სულს, რომელიც რეალურად არის ქართულ-ამერიკულ ურთიერთობაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში ეს ფორუმი ხდება ყველაზე სოლიდური პოლიტიკური და უსაფრთხოების საკითხების განხელვისთვის და მე დარწმუნებულიო, რომ დღეს დარჩენილი კიდევ უამრავი საკითხი ასევე საინტერესოდ განიხილება და ბევრ დასკვნას გააკეთებს სტუმრები, ვინც ჩამოსული არიან ჩვენთან. მოხდა იმ გეგმის გაცნობა პირველადი, რა თქმა უნდა, ზოგადი გეგმის გაცნობა, თუ რა შეიძლება განხორციელდეს პოსტაისაფრის პერიოდში, ანუ 2014 წლიდან. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ გამოსვლებში მონაწილეობდა ავღანეთის წარმომადგენელი, ავღანეთის პოლიტიკოსი, რომელმაც საკმაოდ საინტერესო პასუხები გასცა კითხვებს, ასევე სამხედროთა მხრიდან. ითქვა თუ რა იგეგმება, როგორი იგეგმება ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს მუშაობის პროცესია, ჯერ არ დასრულებულა გეგმებზე მუშაობა და გავეცეთ პასუხები შესაბამის კითხვებს, რომელიც დაესვა. საკმაოდ ღია კითხვები იყო დასმული, ჩვენ შესაბამისად ვეცადეთ, რომ გულახდათ გვეპასუხოთ.